Eteen! Vier! His first visit, his first Minister of Defense. Was it so that for last year we had now deepen our risk? As we know, last year the credited to bills on visa freedom and issues, which are. But I'm particularly interested, of course, situation. დღეს იყო ზოგადად საქართველოს თავდაცვის მინისტრის პირველი ვიზიტი ფინეთში. მოგეხსენებათ, რომ ფინეთი არის გაძლიერებული შესაძლებლობის ჯგუფის წევრი ნატოსთან მიმართებაში, საქართველოსთან ერთად და მნიშვნელოვანია, რომ ამ ჯგუფის წევრებს შორის, ქვეყნებს შორის იყოს მჭიდრო ურთიერთობა. ჩვენ ამ ურთიერთობებს ვიწყებთ ფინეთთან, ხვალ ვესტუმრებით შვედეთს და განხილვის თემები იქნება ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიც არის ტოტალური თავდაცვის კონცეფციის განხორციელება ჩვენს ქვეყანაში, როგორიც არის წვიმამდელთა სისტემის ჩამოყალიბება, მობილიზაციის სისტემის განვითარება და ბუნებრივია ასევე უწყებათშორისი თანამშრომლობა, თუ როგორი პრაქტიკა აქვთ აღნიშნულ ქვეყნებს კრიზისებისა და კონფლიქტების შემთხვევაში, როგორ მოქმედებენ სხვადასხვა უწყებები ერთმანეთთან თანამშრომლობით. ასე რომ დავსახეთ ძალიან მნიშვნელოვანი ურთიერთობის სფეროები და მომავალში ვაპირებთ ამ სფეროებში უკვე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას. იქნება ეს ერთობლივი წვრთნები, იქნება ეს სტრატეგიული განხილვები სხვადასხვა თემების თუ სხვა, ამაზე მზაობა არსებობს და ჩვენი ეხლა ვალდებულებაა ამ ურთიერთობის გაღრმავება და ინტენსიფიკაცია. მოხარულები ვართ ამ ვიზიტის. საქართველოს თავდაცვის მინისტრი პირველ ოფიციალურ ვიზიტს მართავს ფინეთში. ეს ჩვენთვის პატივია. დღეს ჩვენ საინტერესო დისკუსია გავმართეთ ორმხრივი თანამშრომლობის შესახებ. ჩვენ ქვეყნებს ორმხრივი თანამშრომლობის დიდი ისტორია არ აქვთ, მაგალითად საქართველოს თავდაცვის მინისტრი ფინეთში პირველად იმყოფება, მაგრამ ძალიან საინტერესო ხედვები გაგვაჩნია ჩვენ მეზობელ ქვეყნებში არსებულ სიტუაციაზე და ურთიერთთანამშრომლობაზე. Into Finland, so.